აუცილებელია საზოგადოების ინფორმირება ჩქაროსნულ ზატკეცილზე. ეს ამოსი არსებული რისკებისა და გამოწვევების შესახებ. ზღოლებისა და მოსახლეობის ცოდნის დონის სამაღლება, საგზაო უსაფრთხოებასა და უსაფრთხო ქცევაზე გზის დასახლებულ და დაუსახლებელ მონაკვეთებში. გავხადოთ ჩვენი გზა უსაფრთხო. საჭესთან გადახლა და ძილი ავტომაგისტრალებისთვის დამახასიათებელი რისკ ფაქტორია. როგორც ირკვევა მსოფლიოში, 5-დან 1 საგზაო სატრანსპორტო შემთხვევისა და 4-დან 1 საბედისწერო შეჯახების მიზეზი სწორედ ძღოლის დაღლილობაა. როგორც წესი, ავტოსატრანსპორტო საშუალების მართვა არ უნდა აღემატებოდეს დღეღამეში 9 საათს. ძღოლმა ყოველ 4 საათ ნახევარში ერთხელ უნდა შეისვენოს არანაკლებ 45 წუთისა. დაღლილობა განსაკუთრებულად დაისახება მძღოლის ქმედებებზე ჩქაროსნულ მაგისტრალზე, მით უმეტეს როცა იქ მუდმივად ერთი და იგივე მაღალი სიჩქარით მოძრაობა ისედაც ადუნებს მესაჭეს. როცა საქართველოს ერთი ბოლოდან მეორეში გიწევთ გადაადგილება, უმჯობესია ყოველ 2 საათში ნახევარი საათით დაისვენოთ. მით უმეტეს რომ საქართველოს ცენტრალურ გზატკეცილზე S60-ზე არაერთი დასასვენებელი პუნქტი არსებობს. ნუ რას დროს მიანდობს საჭესთან თქვენს ფხიზლად ყოფნას მხოლოდ ყავას, ენერგეტიკულ სასმელებს, ანაც თანამგზავრს. თუ კი ხვდებით, რომ საგზმობლად დუნდებით, კოფეინის შემცველი სასმელი ასეთი მდგომარეობისგან მხოლოდ ცირე ხნით, დროებით გიხსნით. თანამგზავრი კი თქვენზე ნაკლებ მობილიზებულია მგზავრობისას, რაც ყველა პირობას უქმნის მას, რომ ჩათვლიმოს და დარჩებით თანამოსაუბრის გარეშე. ასეთ სიტუაციებში ყოველთვის უმჯობესია ჩართოთ მოხოვის ნიშანი. დინამიურად გადახვიდეთ მარჯვენა ზოლში და უსაფრთხო ადგილას გააჩეროთ მანქანა ცირე ხნით მაინც შესასვენებლად. რადიომედის ეთერშია რუბრიკა ავტოდოქსი. რუბრიკის პარტნიორები არიან საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი, მსოფლიო ბანკი და ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის. როდესაც გრძელ გზაზე მიდიხართ, თუ ამის საშუალება გაქვთ, დაგეგმეთ მგზავრობა ისე, რომ ღამით მოძრაობა ნაკლებად მოგიწიოთ. არანაირად არ მიუთითებს ეს იმაზე, რომ ღამის სიარული წარმოუდგენლად რთული საქმეა. უბრალოდ გამოუცდელი მძღოლებისთვის ასეთ პერიოდში მოძრაობა ერთგვარი გამოწვევაა. ღამის მონაკვეთში მანქანის მართვა მეტ ყურადღებასა და გარკვეული ნიუანსების მეტად გათვალისწინებას მოითხოვს. მით უმეტეს, რომ ცირე დაღლაც კი ხელს უწყობს იმას, რომ მძღოლს მანქანის მართვისას ჩასვლიმოს, რაც დაუშვებელია. როგორც კი შეატყობთ, რომ დუნდებით, თვალები გეხუჭებათ და ავტომობილის მართვა არაკომფორტული ხდება, ეს იმის ნიშანია, რომ შეძლებს დაგვარად შეაჩეროთ ავტომანქანა და დაისვენოთ. ანაც თუ ამის საშუალება არსებობს, საჭესთან სხვა მძღოლი დასვით. თუ ღამით გიწევთ მოძრაობა და მით უმეტეს გზის გარკვეულ მონაკვეთს ნაკლებად იცნობთ, შეგიძლიათ მუდმივად უკან მიყვეთ გზაზე მოძრავ სხვა სატრანსპორტო საშუალებას, ისე რომ დისტანცია გეჭიროთ. უამინდობისას ეს დისტანცია კიდევ უფროა გასაზრდელი. შორი ხედვის მაშუქები მაშინ ჰქონდათ ჩართული, როცა გზის მონაკვეთი არაა განათლებული. ტრასაზე სრულიად მარტო ხარ და ამით სხვა მძღოლს არ უქმნით დისკომფორტს. ეს დისკომფორტი შესაძლოა ავტოსაგზაო შემთხვევის მიზეზიც კი გახდეს. ამიტომ, როგორც კი შეამჩნევთ საპირისპირო ზოლში მანქანის სილუეტს, მაშინვე გადართეთ განათება ახლო ხედვაზე. შორი ხედვის მაშუქების გამოყენება არც მაშინაა სწორი ქმედება, როცა დისტანცია არც ისე დიდია თქვენსა და წინ მიმავალ ავტო შორის. ასე თქვენ მას უკანა ხედვის სარკის დახმარებით თვალს უჭრით. ზოგჯერ ასეთ ვითარებაში მძღოლი იძულებულია უკანა ხედვის სარკის პოზიცია დროებით შეუცვალოს. ეს შეიძლება მას გადაავიწყდეს კიდეც და როცა ვთქვათ გადასწრებას მოინდომებთ, ის ბოლო მომენტამდე ვერც კი შეგამჩნევთ, რაც სახიფათოა. გაითვალისწინეთ ისიც, რომ გვერდით ჩავლილისგან განსხვავებით, წინ მიმავალი ვერ განიშნებს თქვენი განათების სისტემის შორიდან ახლოზე გადართვას. ამიტომ მძღოლებმა მეტი გულისხმიერება და პატივისცემა უნდა გამოიჩინონ ერთმანეთის მიმართ. ეცადეთ არასდროს მართოთ ავტომობილი გადაღლილმა. დასვენებული ორგანიზმის სრულად მობილიზების შესაძლებლობას გაძლევთ, რაც უსაფრთხოდ მგზავრობის ერთგვარი წინაპირობაა. თუ ამ ფაქტორს ჩვენი, როგორც მძღოლების ქცევის ერთგვარ კულტურად ჩამოვაყალიბებთ, ანუ ვეცდებით დაღლილები არ მიუჩნდეთ საჭეს, მეტად შევძლებთ, რომ გავხადოთ ჩვენი გზა უსაფრთხო. აუცილებელია საზოგადოების ინფორმირება ჩქაროსნულ ზატკეცილზე. ეს ამოსი არსებული რისკებისა და გამოწვევების შესახებ. ზღოლებისა და მოსახლეობის ცოდნის დონის სამაღლება, საგზაო უსაფრთხოებასა და უსაფრთხო ქცევაზე გზის დასახლებულ და დაუსახლებელ მონაკვეთებში. გავხადოთ ჩვენი გზა უსაფრთხო.